მოგესალმებით. ეს გადაცემა ბიზნეს პერსონაა. იქ სადაც ახლა ჩვენ მიმყოფებით, ერთდროს ხრიოკი ადგილი იყო. დღეს კი მწვანე ქალაქია გაშენებული. მწვანე ქალაქი ლისზე. დღეს სწორედ ლისი დეველოპმენტის ბიზნეს ისტორია უნდა გიამბოთ. ლისი დეველოპმენტის გენერალური დირექტორი ნოდარ ადეიშვილია დღეს ჩვენი სტუმარი. ბატონო ნოდარ, მოგესალმებით. თქვენ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩვენ ვართ თქვენთან სტუმრად. მადლობთ მოწვევისთვის და ასე მოგზაურობისთვის. ძალიან ბევრმა იცის ზოგადად ლისის მწვანე ქალაქის შესახებ. ალბათ ბევრი ნამყოფიც არის აქ. ზოგს უძრავი ქონებაც აქვს აქ და თქვენი მაცხოვრებელია. მაგრამ ბევრმა არ იცის ზოგადად ბიზნეს ისტორია, როგორ გაჩნდა ხრიოკ ადგილას მწვანე ქალაქი. ეს ყველაფერი 2010 წელს დაიწყო, როდესაც კომპანიის დამფუძნებლებმა გადაწყვიტეს აღნიშნული ტერიტორიის განვითარება. მოგეხსენებათ, მაშინ ძალიან რთული პერიოდი იყო 2010-2011 წლებში, განსაკუთრებით უძრავი ქონების ბაზარზე. მაშინ კომპანიამ შეუძლებელი შეძლო მოიზიდა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიდან 15 მილიონი დოლარი, რაც გარანტია იყო იმისა, რომ დამფუძნებლების ხედვა და მისია, რაც გააჩნდათ, რომ ეს ტერიტორია განვითარებულიყო, იქნებოდა განხორციელებული. ბევრს არ ეჯერა მაშინ, როდესაც ეს პროექტი იწყებოდა ლისზე, თუ რატო მოხდებოდა და რატო იქნებოდა ეს ტერიტორია წარმატებული და შესაძლებელი იყო თუ არა აღნიშნულ ტერიტორიაზე განსაკუთრებული და წარმატებული პროექტის განხორციელება, რასაც დღეს ვხედავთ უკვე ყოველ ჩვენთაგანი. ეს ყველაფერი თავის დროზე კომპანიის დამფუძნებლებმა დაინახეს და დღეს უკვე ყველა ჩვენ ერთად მთელი გუნდი ვახორციელებთ იმას, რომ ეს ხედვა და ეს მისია ბოლომდე მივიღოთ. დამფუძნებლებს შორის არიან საზოგადოებისთვის კარგად ცნობილი სახეები, მათ შორის მამუკა ხაზარაძე, ბადრი ჯაფარიძე, არიან კიდევ ისინი, ვისაც იცნობს ფართო საზოგადოება. კომპანია ზოგადად მულტინაციონალურია, ქართული დამფუძნებლების გარდა, ხემიც ახსენეთ მამუკა და ბადრი, ასევე რამოდენიმე სხვა ქართული აქციონერი, აღსანიშნავია, რომ რამოდენიმე ჰოლანდიელი აქციონერიც არის, მათ შორის ფილიპინებიდან, ჰოლანდიიდან და სხვა რამოდენიმე ქვეყნიდან, რომლებიც თავიდანვე იყვნენ ჩართულები აღნიშნულ პროექტში და სჯეროდათ იმისა, რომ აღნიშნული პროექტი განხორციელდებოდა. Ну, რა თქმა უნდა, სათავეში იდგა მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარი. ანუ 15 ბობ მეიერი, რომელიც ჩვენი ჰოლანდიელი დამფუძნებელი. ანუ 15 მილიონი იყო ის საწყისი კაპიტალი, რითაც დაიწყო პირველი საძირკველი, რითიც გაიჭრა? არა, 15 მილიონი იყო მოძიებული კაპიტალი მანამდე თვითონ დამფუძნებლებმა, განახორციელეს ინვესტირება, რომელიც ტერიტორიის შეძენისა და გამვითარებაში იყო ასევე განხორციელებული. მომხმარებლების ინტერესი როდის გაჩნდა? პირველივე დღეებიდან, როდესაც გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ლისზე მწვანე ქალაქი შენდებოდა? არა, რა თქმა უნდა, ეს ძალიან რთული და დროსთან დაკავშირებული პროცესი იყო, ვინაიდან ლისი ზოგადად საცხოვრებელი კუთხით ნაკლებად პოპულარული ადგილმდებარეობა იყო თავის დროზე, დღევანდელისგან განსხვავებით, და ამას ყოველივე დაჭირდა ის ეტაპები, რომელიც კომპანიამ გავლო. მათ შორის მშენებლობის კუთხით, იმის კუთხით, რომ დაემტკიცებინა, რომ მაღალხარისხიან და მაღალი დონის და ევროპული დონის პროდუქცია შექმნიდა და დაემტკიცებინა ის, რომ მათი კონცეფცია და ის კონცეფცია, რომელიც კომპანიას გააჩნია, რაც 80-20 კონცეფცია არის, მართლა განსხვავებული იყო და ის პროდუქტი იქნებოდა, რომელიც საბოლოო ჯამში ქართულ უძრავი ქონების ბაზარზე ერთ-ერთი წამყვანი იქნებოდა. რას გულისხმობს 80-20 კონცეფცია? იქნებ ჩვენს მაყურებელს უფრო დეტალურად განუმარტოთ. 80-20 კონცეფცია გულისხმობს შემდეგს: მხოლოდ ჩვენი პროექტების ფარგლებში მხოლოდ 20% ეთმობა შენობის თვითონ ტერიტორია, რაზეც დგას უშუალოდ შენობა. ხოლო დანარჩენ 80%-ზე ხორციელდება პარკების განაშენიანება, ხორციელდება ინფრასტრუქტურული ნაწილები, რაც გარანტიას იძლევა იმისა, რომ ის გარემო, რომელსაც ადამიანი ყიდულობს ლისი დეველოპმენტის პროექტების ფარგლებში, მუდმივად იქნება შენარჩუნებული. ეს 80%-ია ზუსტად იმის გარანტორი, რომ ის ეკოლოგიური სისუფთავე და სიმწვანე იქნება მუდმივი, რაც განსაკუთრებულს ქნის
ჩვენ პროექტს ქართულ ბაზარზე. თბილისში, სადაც ყოველი გოჯი მიწა საკმაოდ ფასეულია, სადაც ყოველი მიწის კვადრატული მეტრის ათვისება ხდება განაშენიანებისთვის. როგორ ფიქრობდით, რამდენად მომგებიანი იქნებოდა და რატომ იქნებოდა კომერციულად მომგებიანი, რომ 100%-დან მხოლოდ 20% დაგეთმოთ მშენებლობისთვის და დანარჩენი გამწვანებისთვის? ეს არის ზუსტად, რასაც ხედვა შეიძლება დაერქვას, გამდინარე იქიდან, რომ მართალი ხართ, ყველა ცდილობს, რომ პირიქით აითვისოს 80%-ზე შენობა აშენოს და 20%-ზე ისეც კარგ შემთხვევებში თუ მწვანე საფარს დატოვებენ, მაგრამ 80-20-ის კონცეფცია, როდესაც ჩამოყალიბდა, რა თქმა უნდა, გარანტია არ იყო ზოგადად, რომ ეს კონცეფცია გაამართლებდა. სწორედ ეს იყო განმასხვავებელი იმისა, რაშიც დამფუძნებლებმა დაინახეს ის პერსპექტივა ამ პროექტის და რამაც საბოლოო ჯამში გაამართლა და რამაც დღეს ლისი დეველოპმენტი თავისი პროექტების ფარგლებში განსხვავებელი გახადა ქართულ უძრავი ქონების ბაზარზე. პირველი გაყიდული ბინა, თუ გახსოვთ ეს ისტორია, ვინ იყო პირველი მყიდველი, რამდენად მოახერხეთ, რომ დამაჯერებლად აგეხსნათ უპირატესობა ლისის მწვანე ქალაქში ბინის შესყიდვის? სამწუხაროდ მაშინ მე ამ პროექტში ჩართული არ ვიყავი ზოგადად, მაგრამ თვითონ ჯგუფი და თვითონ ის ხალხი, ვინც ჩართული იყო აღნიშნულ პროექტში, ის დაფინანსების წყარო ზოგადად, რომელიც გარანტორი იყო იმისა, რომ ეს აღნიშნული პროექტი განხორციელდებოდა, უკვე გარანტირებულს ხდიდა იმისა, რომ ბევრ ადამიანისთვის, ვისაც ჯეროდა სხვა პროექტების, რომელიც ჯგუფის ფარგლებში განხორციელდა, მათ უკვე დაინახეს იმის პერსპექტივა და ადვილად გადადგეს ის ნაბიჯი, როდესაც უკვე შეიძინეს მაშინ, როდესაც არაფერი არ ხდებოდა აღნიშნულ ტერიტორიაზე. ლისის მწვანე ქალაქის მშენებლობა დაიწყო 2011-ში. დიახ. ეს ის პერიოდია, როდესაც საკმაოდ დიდი კრიზისი აქვს გამოვლილი ზოგადად სამშენებლო სექტორს და უძრავი ქონების ბაზარს. ნდობა სამშენებლო სექტორის მიმართ მოსახლეობაში არის დაკარგული. ეს რისკებს არ ზრდიდა, როდესაც იბადება ახალი კომპანია? რა გარანტია არსებობდა, რომ მომხმარებელი სწორედ ლისი დეველოპმენტის სასარგებლოდ გააკეთებდა არჩევანს? ეს რისკი მაშინ ყოველთვის არსებობდა და ზოგადად ეგეთი ტიპის რისკი ყოველთვის არსებობს. თუმცა სწორედ კიდევ გამეურდები და ეგ არის განმასხვავებელი იმისა, რომ ოდესაც ადამიანს რაღაცის გჯერა და იცი, რომ აღნიშნული პროექტი გაამართლებს. ეს იყო დანახული პირველ რიგში დამფუძნებლების მიერ და ამ ხედვასთან ერთად შექმნილი იყო სტრატეგია და შერჩეული იყო სწორი ხალხი, რომელიც განახორციელეს აღნიშნული სტრატეგიის ფონზე ის ხედვა, რომელიც ახეზე გვაგვწერს. მოდიოდნენ მაგალითად ადამიანები შეკითხვებით, რომლებიც მაშინ ძალიან აქტუალური იყო, რომ რა გარანტია გვაქვს ჩვენ, რომ მშენებლობა აუცილებლად დასრულდება, თუ კი მშენებლობის საწყის ეტაპზე შევიძენთ ბინა? ეს ნებისმიერ ეტაპზე ხდება, რა წელიც არ უნდა იყოს და ყოველთვის იქნება კლიენტი, რომელიც კითხვას დასვავს, რა არის იმის გარანტია, რომ აღნიშნული ბინა თუ სახლი ჩამბარდება იმ პირობით, რომელიც შეპირებულია კომპანიის მიერ. საწყის ეტაპზე, რა თქმა უნდა, ბევრად რთული იყო აღნიშნულზე მუშაობა, გამომდინარე იქიდან, რომ უბრალოდ პროდუქტი არ არსებობდა იმისა, რომ გვეჩვენებინა, რომ აი, ნახეთ, ეს არის ის პროდუქტი, რომელსაც ჩვენ ვქნით და ესეთივე იქნება თქვენი სახლი. მაშინ ბევრად რთულ პოზიციაში იყო კომპანია. დღეს, როდესაც კლიენტი მოდის და გვესაუბრება ბინის შეძენაზე, ბევრად მარტივ პოზიციაში ვარ გამომდინარე იქიდან, რომ იგი უკვე თვალნათლივ ხედავს, თუ რა ხდება, რა გაკეთდა, რა ხარისხის არის, რა არის კონცეფცია, რა ფასეულობები გააჩნია კომპანიას და რა არის იმის გარანტორი, რომ აღნიშნული საცხოვრებელი სახლი და კომპლექსი დასრულდება. ანუ 5 წლიანი ისტორიას ითვლის, ხო, უკვე კომპანია? დიახ. ამ 5 წლის განმავლობაში შეძლო კომპანიამ უკვე მოგებაზე გასვლა? კი ბატონო, კომპანიამ უკვე შეძლო მოგებაზე გასვლა. თუმცა მხოლოდ 20-80-ის კონცეფცია არ არის ლისი დეველოპმენტისთვის განმასხვავებელი სხვა სამშენებლო და დეველოპერული კომპანიებისგან. ეს არის რამდენიმე ტიპის საცხოვრებელი სახლი. ამ თემაზე მინდა ვისაუბროთ, მაგრამ ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ გადაცემის შემდეგ ბლოკში. შემდეგი ბლოკი ეთერში ზუსტად 1 საათში გავა. დაგველოდეთ საკმაოდ საინტერესო პასუხები, ასევე საინტერესო შეკითხვებზე.